ის ამენთუ არა მოქალაქეები მგზავრობისას რეკომენდაციებს. ფაქტია, რომ საზოგადოებრივ ტრანსპორტში მათ უმრავლესობას კორონა პანდემიის გამო დადგენილი წესების გათვალისწინება ავიწყდება. როგორი ამ კუთხით ვითარება კასპის მუნიციპალიტეტში, ნახეთ ანა კოსტანაშვილისა და მამუკა მერაბაშვილის სიუჟეტში. Коронавирусის შემთხვევების მატების მიუხედავად კასპის მუნიციპალიტეტის საზოგადოებრივ ტრანსპორტში ჯანდაცვის სამინისტროს მიერ გაცემული რეკომენდაციები არ სრულდება. მგზავრების უმეტესობა სამარშრუტო ტაქსში ყოფნისას არ უკეთიათ პირბადე და ამის გამო შენიშვნებს არავინ არაძლევს. მგზავრები ამბობენ, რომ ნიღაბს იმის გამო არ მოიხმარნენ, რომ ცხელა და თავისუფლად სუნთქვაში ხელი ეშლებათ. კი, როგორ არ აკითხობენ, მაგრამ არ ვემორჩილებით, რა ვიცი, რატო არა. ხელა და ცხელა ხო ვიგუდებით არა. ხოცოდო ვარ თქვენ. მოცილებელია ნამდვილად, მაგრამ მაღაზიებში იმის ყველგან ვიკეთებდი. ხლა აქ რომ მოვედით ცოტა ცხელა და ის რომ გზავრებს რეკომენდაციების შესრულებისკენ არ მოუწოდებენ, უარყოფენ კასპის ავტოსადგურში. მძღოლები ამბობენ, რომ სატრანსპორტო საშუალებაში მსხვდომი მოქალაქეები მათ მითითებებს ხშირად არ ემორჩილებიან, თუმცა ვირუსის პრევენციის მიზნით შესრულებული წესების დაცვას მაინც ცდილობენ. აპირბადე არავის არ უკეთია საერთოდ. დაიძურება და გაიკეთება. ან საერთოდ არავის არ უკეთია, ყოვნა მოსწოვა, რა გაიკეთა. დაიძურება ეხლა და გაიკეთება. ყველაფერი პირბადის გარეშე არ უნდა მოვიდეს მაშინ, რა უნდა. მეცუნ არ დავსვამ. ეს არ არის, რომ მიღებული, ახლა მეკეთოს. ერო ჩავჯდები, გავიკეთებ და მსგავსი გაიკეთებ, სამისთავაც ხადია. კასპის მუნიციპალიტეტის საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრში მოსახლეობას აფრთხილებენ და მოუწოდებენ, რომ ჯანდაცვის სამინისტროს მიერ შემუშავებული ის რეკომენდაციები, რომელიც მათ კორონავირუსით დაინფიცირებას თავიდან აცილებს, ზედმიწევნით უნდა დაიცვან. რეკომენდაცია არის ის, რომ უნდა დაიცვა ყველა მისაფრთხოების წესები. თავშეყრის ადგილებზე, ბანკში, საფრთხეში და ყველგან. ყველას შეგნება უნდა დავიდეთ ის უნდა დავიცოთ მისაფრთხოების წესები. საქართველოში კორონავირუსის შემთხვევები დღითიდღე მატულობს. ქვეყანაში დღეს ვირუსის 34 ახალი შემთხვევა გამოვლინდა. 5 პაციენტი კი გამოჯანმრთელდა. ეპიდემიოლოგები კი მოსახლეობას მოუწოდებენ: ატარონ პირბადე, დაიცვან სოციალური დისტანცია და მოერიდონ ხალხმრავალ ადგილებს.